საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, თქვენ პიკის საათის სტუდიაშია დავით პაიჭაძე. დღეს პიკის საათის სტუდიაში ბევრი სტუმარი ყავს და ვილაპარაკებთ საკითხზე, რომელსაც არაერთხელ შევხედავთ, ეს არის შეზღუდვაშეძლებების მქონე პირთა პრობლემატიკა. ოღონდ ამ პრობლემატიკას ჩვენ დღეს შევხედავთ სრულიად განსხვავებული კუთხით. So we're going to talk about საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. FM 102.4-ზე უსმენთ თქვენ პიკის საათს. ინტერნეტში შეგიძლიათ რადიო 1.g აკრიფოთ და აქ უსმინოთ და უყუროთ მას პირდაპირ ეთერში. ჩვენი ნომრებია 2491992 2492292. როგორც გითხარით, ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ შეზღუდვაშეძლებების მქონე პირთა პრობლემაზე, მაგრამ ეს ძალიან ზოგადი განაცხადია. უნდა მოგახსენოთ კონკრეტულად დღეს რას გულისხმობს ამ თემაზე საუბარი. ჩვენ გვყავს ნომრები ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ეს გახლავთ დოკუმენტალისტი, კინორეჟისორი ჯეისონ დე სილვა, მისი ძმა, პროდიუსერი ლი დე სილვა, შეერთებული შტატების კულტურის ატაშე საქართველოში ჯეიმს დუი და ჩემი კოლეგა მაია რამიშვილი საზოგადოებრივი მოწყობილიდან. მოგესალმებით ყველას, ჩვენს კომუნიკაციას სტუმრებთან უზრუნველყოფს გურამ ბაქრაძე, თარჯიმანი. მადლობა მას წინასწარ არისთვის. რა კვეთა აქვს ჩვენ სტუმრებს და იმ პრობლემას, რაც თავში გითხარით. კინორეჟისორი ჯეისონ დე სილვა თავად გახლავთ შეზღუდვაშეძლებების მქონე ადამიანი, მას ნახოთ 10 წლის წინ დაუსვეს გაფანტული სკლეროზის დიაგნოზი. ის მანამდე გახდათ რამდენიმე დოკუმენტური ფილმის ავტორი და შემდეგ ამ დიაგნოზის შემდეგ მან განიზრახა გადაიღო ფილმი იმაზე და ისე, რაზეც მე შემიძლია თავისუფლება მივცე ვილაპარაკო, მაგრამ ამას არ გავაკეთებ და ვთხოვ ფილმის პროდიუსერს ეს გითხრას. ხოლო შემდეგ ვილაპარაკებთ იმაზე, რა არის ამ ფილმის არსი და რითი შეიძლება ის გამოდგეს და სასარგებლო იყოს ქართული საზოგადოებისთვის, აქ ცხოვრების შეზღუდვაშეძლებების მქონე პირებისთვის და ასევე ასეთივე პირებისთვის, რომლებიც საქართველოში აპირებენ სტუმრობას. So, first of all, the question is to you, Lee, as a producer of the film. Could you tell us what's the film about, what's the topic of the film, and later we will also discuss the influence of this film for the people with disabilities in USA, around the world, and in Georgia particularly as well. When I Walk is a feature-length documentary that really starts with Jason discovering he has primary progressive multiple sclerosis. And it's a 7-year film that he captures hundreds and hundreds of hours of his life as an artist, and then as a brother, as a son, and then it gets to the point where personal relationships, and even as a father. And this is it's a great film, and I think that the thematic, there's so many themes with this film that go from disability to achieving someone's dreams to perseverance, and I feel it's a film that transcends a lot of genres in a sense. That is a feature documentary, but it's a personal story about one man's journey with the disability. ესე იგი, შემიძლია ვთქვა, რომ ფილმი When I Walk არის სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი, რომელიც გადაიღო ჯეისონმა. მას შემდეგ, რაც პირველად აღმოაჩინა, რომ იგი არის გაფანტული სკლეროზით დაავადებული და ეს ფილმი მოგვითხრობს მის მოგზაურობას და მის ბრძოლას ამ დაავადებასთან. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ახლა 7 წელი ხდებოდა ფილმის გადაღება, როდესაც ასობით საათი მას არის დაგროვება მოხდა და ამ პერიოდის მანძილზე ჯეისონი იყო როგორც ფილმის რეჟისორი, ასევე ფილმის გმირი. იგი იყო ძმა, იგი იყო შვილი ამ ფილმის განმავლობაში, იგი იყო ის ადამიანი, ვისაც ეს პრობლემები შეეხო და მან შეძლო ამის დაფიქსირება კამერაზე. One of the unique things of this film is the almost terrifying progression of his MS through the 7 years.
You start with a film with him walking, and by the end of the film, he's in a wheelchair, essentially, almost immobile. And this is something that's caught so raw on film that I think it's a unique way to visualize such a debilitating disease. ერთ-ერთი ძლიერი მხარე ამ ფილმის არის ალბათ ის ძალიან აგრესიული განვითარება დაავადების, რომლის დაფიქსირებაც მოხდა, იმიტომ რომ ფილმის გადაღებების დაწყების მომენტში ჯეისონს შეეძლო თავისუფლად სიარული, ხოლო როდესაც ფილმი დავასრულეთ, იგი უკვე იყო ეტლში. და ეს სწორედ ესეთი დაფიქსირება, ესეთი ღია და ესეთი პირდაპირი დაფიქსირება ამ პროცესის არის ალბათ ძლიერი მხარე ამ ფილმის. დიდი მადლობა. ის რომ ადამიანი შეუპოვარია რაღაცა პრობლემის და სირთულის მიმართ, ის რომ ის ცდილობს დაძლიოს ეს პრობლემა და არ დანებდეს მას, ეს არის მარადიული სიუჟეტი, როგორც ლიტერატურაში, ისე როგორც ხელოვნებაში, ისე ცხოვრებაში. აქ ერთი რამ არის საინტერესო, მიუხედავად იმისა, რომ ფილმის ავტორის და მთავარი პერსონაჟის ანუ რეალური პირის ამ შემთხვევაში პრობლემა პროგრესირებდა ამ 7-8 წლის მანძილზე. საინტერესოა, ვინ და რა აძლევდა მას ძალას გაეწია წინააღმდეგობა ამისთვის, ამ პრობლემისთვის და შეენარჩუნებინა ძალისხმევა არა მარტო ფილმის გადასაღებად და დასამთავრებლად, არამედ სხვა სასიცოცხლო საქმიანობისათვისაც. აქ ლაპარაკია არა მხოლოდ მის პიროვნულ ძალაზე, ცხადია და ესეც საინტერესოა, ანუ საკუთარ თავში ძალის პოვნის ამბავი, არამედ საინტერესოა მოკავშირეებზე, რომელიც მას ყავდა თავის თემში, თავის საზოგადოებაში და სხვა საზოგადოებებშიც. So of course when a person is unwilling to give up, he continues his fight against this terrible disease. It's like an eternal story. But now he would like to know what was the strength that you had and where did it came from so that you could stood up and fight against the disease, and not only your personal strength but also the strength and the support of the people who stood by your side. So who were these people and what gave you the strength to not to give up and to continue fighting till the end? The strength that I got while I was making the film, first, it wasn't even that. I wasn't thinking about that. It was more about just documenting what I was going through, and then it turned into something more. So it became something that lots of people would find inspiration in, and that's actually what gave me the strength. And of course, the people around me gave me strength. So being my friends, my family. Later it becomes my wife in the film, and at the very end of the film it becomes my new child. თავდაპირველად როდესაც ამ ფილმის გადაღება დავიწყე, პირველი ჩემი ამოცანა იყო, რომ დამეფიქსირებინა და კამერაზე აღმებეჭდა ის თუ რა ხდებოდა ჩემს თავს. ეს იყო ჩემი პირველადი ამოცანა და მე არ ვფიქრობდი ამაზე უფრო დიდი მასშტაბის მიღწევას, მაგრამ დროთა განმავლობაში მე აღმოვაჩინე, რომ ეს ფილმი ბევრად მეტია ვიდრე უბრალოდ ჩემი პირადი მოგზაურობა და მივხვდი, რომ მას ბევრად მეტი მნიშვნელობა ჰქონდა და ამან დამატებითი ძალა და სტიმული მომცა იმისთვის, რომ მებრძოლა დაავადების წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოვიდა, რომ არა ჩემი ახლობლების, ჩემი მეგობრების, ჩემი ოჯახის დახმარება, ჩემი მეუღლე, რომელიც ფილმის განმავლობაში გავიცანი, ასევე არის უდიდესი სტიმულის მომცემი ჩემთვის და ჩემი ვაჟი, რომელიც ფილმის გადაღებების ბოლოსკენ შემეძინა, აგრეთვე თავისთავად იყო ძალიან დიდი ძალა. მადლობთ ჯეიმს დუისთან მექნება კითხვა შეერთებული შტატების კულტურის ატაშესთან. მადლობთ რომ ჩვენი სტუმარი ხართ დღეს. მადლობა დამავიწყოთ თავშივე მე თქვა და ცოტა ქვიან ვამბობ. თქვენ დაკვირვებით როგორ შეიძლება აღიქვან ფილმის მთავარი შეტყობინება, მთავარი მესიჯი საქართველოში. კულტურის ატაშე მე მესმის ასე რომ თქვენ აკვირდებით არა მხოლოდ იმას, რასაც კულტურა ქვია ძველი საბჭოთა გაგებით, არამედ რასაც კულტურა ქვია ფართო ლიბერალური გაგებით, ხო? ამ პრობლემისადმი, შეზღუდული შეძლების მქონე პირთა პრობლემისადმი, როგორი მგრძნობიარობა ახასიათებს ქართულ საზოგადოებას თქვენი დაკვირვებით, თუ მას საერთოდ ახასიათებს ეს მგრძნობიარობა? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოსწევისთვის დღეს პროგრამაზე. მე ვფიქრობ, რომ მათი პროგრამა აქ საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ
იმიტომ რომ საერთოდ ეს არის პრობლემა აქ საქართველოში. არ არის მარტო პრობლემა საქართველოში, ეს არის პრობლემა მთელ მსოფლიოში. ამერიკაშიც დიდი პრობლემა არის და როგორც ჯეისონ ყოველთვის ამბობს, ნიუ-იორკში ძნელია სიტუაცია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის და ჩვენ გვინდა რომ იყოს ეს კულტურა, რომ იყოს ღია ყოველ შენობა ყველასთვის. და ვიცი რომ ალბათ ეს როგორც ჩანს ეს არის სიზმარი ხო ეს არის ოცნება არის ხო მაგრამ მე ვფიქრობ რომ კარგი ოცნება არის და ვუმუშავთ ამასკენ და ნამდვილად მე მინდა რომ ჩვენი პროგრამები საერთოში ჩვენი კულტურის პროგრამები იყოს არა მარტო კულტურისთვის არამედ სხვადასხვა მიზნებისთვის და ამ შემთხვევაში ეს პროგრამა ჩემი აზრით საინტერესო არის იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ იყოს უფრო ძლიერი საქართველოს ეკონომიკა და ალბათ ფილმის ინდუსტრია შეიძლება იყოს ერთ-ერთი რამე ამ მიზანში კი ზუსტად და ამავე დროს ჩვენი ფიქრი იყო რომ როგორც ჯეისონ გახდა დიდი აქტივისტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებებისთვის ჩვენი ფიქრი იყო რომ ალბათ მათი ვიზიტი მისი და მისი ძმის შეიძლება იყოს სტიმულუსი ხო ამისკენ და როგორც ალბათ უკვე იციან ჩვენი ეს ალბათ უკვე იცით ეს ძალიან საინტერესო ღონისძიება იყო შაბათს ვაკის პარკში სადაც დაიწყო ეს მაპატონი ეგრეთ წოდებული მაპატონი და ერთად ვნახოთ როგორ ეს რა არის ხო იმიტომ რომ ამ ფილმს აქვს როგორც მე მგონია თქვენ თარგმნოთ გურამ და გავაგზავნოთ So James talked about the importance of the people with disabilities and the issues they have the problems with accessibility not only in Georgia but with the problems in New York and he said that your visit in Georgia could be a big trigger and kind of stimul for Georgian people to kind of be more aware and more involved, to get more involved with this issue so that they can kind of do something and change the world. Because this is a dream, we know this is a dream that everything would be accessible for people with disabilities, but it is a good dream and it is worth fighting for. And he also mentioned the mapathon we had on Saturday. He said it was a very important kind of message to Georgian people. And now we'll talk slightly more about the mapathon and tell it in details to the people. Yeah. გმადლობთ. ამ ფილმს აქვს ავტობიოგრაფიული ასპექტი, მაგრამ აქვს პრაგმატული ასპექტიც, ხო? მე არ მithქვამს თავში, ახლა ვიტყვი. ფილმის ავტორი ჯეისონ და სილვა აღიარა ჟურნალმა New Mobility გასული წლის ადამიანად. და ასეთი არ ხდება შემთხვევით. ეს ნიშნავს, რომ ამ ადამიანის საქმიანობას ჰქონდა რეზონანსი, ჰქონდა შედეგი, ჰქონდა გამოხმაურება და პოზიტიური რეზულტატი. მოდი ვთქვათ, რაში გამოიხატა ეს პოზიტიური რეზულტატი, რას ჰქონდა გამოხმაურება, იმიტომ რომ კი შენ შეიძლება მოყვე შენი პიროვნული შეუპოვრობის ამბავი, შენი მორალური მედეგობის და უტეხობის, მაგრამ ეს შეიძლება არ იყოს ბევრი ადამიანისთვის სასარგებლო. მაგრამ ეს ფილმი ვიცით რომ სასარგებლოა ბევრი ადამიანისთვის, მოდი ვთქვათ, რით არის ის სასარგებლო და რით შეგვიძლია ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს გავხდეთ აი ამ საზოგადო სიკეთის და სარგებლობის ნაწილი. მე მიმართავ ისევ ფილმის პროდიუსერს და ფილმის ავტორს. Okay, so this next question is first to Lee and then to Jason, and he said that of course the importance of the film, the way that you portrayed yourself and the disease is great by itself, but the fact that it had a huge impact on the society around you, it had a huge impact on people and on the fates of people with disabilities, it's another thing, and it's that is why you got the award for best best person of the year, and he wants you to talk about this impact a bit more. So firstly, and then maybe Jason. Yeah, so I feel Jason was in a very unique position because he was able
as a filmmaker to make a film about himself, which is a lot of the time telling your own story through that kind of medium is very difficult. And being here over a week, I can feel from meeting disability advocacy groups and NGOs and people involved in the disability community and their supporters that they too want to tell their own stories. And it's sometimes very hard to find an avenue to do that. And I think by Jason creating Access Map and hosting these mapathons, he's given a way for everybody in the world of disability to tell their own stories. And I think creating these tools is so understated that he's doing this so that the world can tell their own story. And it's really something that we can come here to Georgia especially, and people are touched at what he brings inspirational-wise, but also what he can leave behind in a technology sense and an advocacy sense, that they can continue to tell their own stories too, because everyone's story is unique. And I feel like a lot of the times, without a proper channel or avenue to tell these stories, they would get lost. And I think Jason, as an advocate for that and to encourage people in Georgia and worldwide to tell their own stories, I think we can close the gap for disability advocacy and really work together as a global sense to win this battle of accessibility. ჯეისონმა თავის დროზე ძალიან უნიკალურ სიტუაციაში აღმოაჩინა თავის თავი, რადგან იგი არის რეჟისორი და ამავე დროს სწორედ იგი იყო ფილმის ობიექტი, რომელზეც ხდებოდა ამ ფილმის გადაღება და მან შეძლო თავისი ამბის მოყოლა ხალხისთვის. და მე სწორედ ამას მოყვა დიდი გამოხმაურება და მე ჩემი დაკვირვებით, ჩემი საქართველოში ვიზიტის დროს აღმოვაჩინე, რომ უამრავი ადამიანი საქართველოში ესიქნება არასამთავრობო ორგანიზაციები, სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციები, რომლებიც კურირებენ ამ საკითხს, შეღრმავების ადამიანების, ის ადამიანებს უბრალოდ გული შესტკივათ და ამ პრობლემასთან არიან დაკავშირებულნი. ყველა ამ ადამიანს გააჩნია სურვილი, რომ მოყვეს თავისი ამბავი, მოყვეს და საზოგადოებას გააცნოს თავისი ამბავი. რა თქმა უნდა, რთულია ხშირად იმ ფორმის და მედიის საშუალების პოვნა, რომ ეს ჩვენი ამბავი მივაწვდინოთ საზოგადოებამდე, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ის ტექნოლოგიური წინსვლა, რაც ჯეისონმა შესთავაზა საზოგადოებას ფილმისთან დამოუკიდებლად, ეს არის ვებგვერდი და აპლიკაცია Access Map და ის აქციები, რომელიც ამ ვებგვერდის ფარგლებში ხდება, მაპათონი ქვია ამ აქციებს, სწორედ გზა არის იმისთვის, რომ ყველა ადამიანმა, ვისაც ეს პრობლემა აწუხებს, შეძლოს და თავისი ხმა მიაწვდინოს საზოგადოებას, მოყვეს თავისი ამბავი და თუ ჩვენ შევძლებთ აი ამ ტექნოლოგიის დანერგვას, თუ ჩვენ შევძლებთ ამ ადამიანებს მივეხმაროთ, რომ საკუთარი ხმა მიაწვდინოს საზოგადოებამდე, ჩვენ მოვახერხებთ, რომ რაღაცნაირად დავხუროთ ის ნაპრალი, რომელიც არის გაჩენილი საზოგადოებასა და ადამიანებს შორის, რომელთაც ფიზიკური შეძლებული ადამიანებს შორის. მოდი ახლა ცოტა წვრილად ვილაპარაკოთ ტექნოლოგიურ ასპექტზე, სწორედ როგორც მე მესმის მაპატონს რომ ამბობთ, ეს არის ინგლისური რუკის, მეპის და მარათონის გაერთიანება. ანუ ეს არის ხანგრძლივ დისტანციაზე და ხანგრძლივ მოქმედებაზე გათვლილი ქმედება, ან ასეთი ქმედების შეთავაზება საზოგადოებისათვის. რა რუკაზე ვლაპარაკობთ, მოდი ვთქვათ, და რა ჩართულობაზე აი ამ რუკაში შეიძლება ასე ითქვას საზოგადოების მხრივ. და ჯეისონმა თქვას რომ შეიძლება. So let's talk about like in details about the technologies that you brought. So the Access Map and the Mapathons. And so he says that the word mapathon, as he sees it and as he has figured it out, comes from two words, from the word map and from the word marathon. So it being like something devoted to last long and to have some long-standing result. So could you like talk more about these technological advances that you have brought? Yeah. So just to explain what Access Map is technologically, it's a map, but it uses Google Places API. That means that Google spent years and years mapping places all around the world, in every city around the world. And what we can do now is use Access Map to tap into their search engine and find all the locations they have. And now for the first time we can use Access Map to map wheelchair accessibility for them.
ეხლა აგიხსნით თუ როგორ ხდება ამ სისტემის და ამ ტექნოლოგიის გამოყენება. Access Map ეს არის ვებგვერდი და აპლიკაცია, რომელიც არის დაკავშირებული Google-ის რუქასთან და ნებისმიერი დაწესებულება, რომელიც არის დატანილი Google-ის რუქაზე, შესაძლოა რომ მოიძებნოს ამ ვებგვერდის და აპლიკაციის მეშვეობით და მოხდეს მისი შეფასება იმის და მიხედვით თუ რამდენად არის ის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობების პირებისთვის. და Google-ის საძიებო სისტემის გამოყენებით რეალურად, რომელიც წლების მანძილზე აგროვებდა ინფორმაციას და უამრავი დაწესებულება არის დატანილი, ჩვენ შეგვიძლია რომ ეს ადგილები შევაფასოთ და ხალხს მივაწოდოთ ინფორმაცია თუ რამდენად არიან ეს ადგილები ადაპტირებული. The information will never go away. That's the great thing about it. So all this access map information will never go away because Google is not going away. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ინფორმაცია ერთხელ რომ დაიდება, ის აღარ გაქრება, რადგან Google არ აპირებს ამ ინფორმაციის წაშლას და სანამ არსებობს Google-ის რუქა, სანამ არსებობს ის ინფორმაცია, რომელიც არის Google-ის რუქაზე, ჩვენს მიერ მიწოდებული აი ეს ინფორმაციაც ყოველთვის იარსებებს. მაგრამ გაუმჯობესების ასახვა შეიძლება? Is it possible to kind of show the improvement? Let's say a place was inaccessible and then it changed and became accessible. Could we can Yeah, because it's crowdsourced data, it can get improved by more people rating with better information. Or they can email us at Access Map and do it automatically. But it's easier if more people say this place is now an improved place and give it a higher rating. It takes the average. ანუ ვინაიდან ვებგვერდი იყენებს სარეიტინგო სისტემას, პირველ რიგში შეიძლება სიტუაციის გამოსწორება როგორ თუ რაღაც გარკვეული ადგილი შეიცვლის სტატუსს, გახდება უფრო ადაპტირებული, მას შემდეგ მისი შეფასება მოხდება ხოლმე დადებითად და თვითონ ვებგვერდი საშუალო ქულას დაუწერს მას, რომელიც შესაბამისად ამაღლდება დადებითი რეიტინგების და შეფასებების შემდეგ. ან მეორე გზა არის, რომ თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ პირდაპირ ჩვენ, ანუ საიტის ადმინისტრაციას, იმეილი ამ ინფორმაციის შესახებ, რომ შეიცვალა სტატუსი და ჩვენ ჩავასწორებთ ამ ინფორმაციას. And that ultimately actually is our vision for Access Map to get businesses to be cognizant of accessibility needs. And if they see that they have a low rating, it could start the conversation for them to start implementing accessibility functions such as ramps and washrooms that are accessible for wheelchairs. And I think that's eventually what we want the conversation to be, where businesses are changing and calling us and getting in touch with us to change their rating because they made changes in their business. სწორედ ამის იმედი გვაქვს ჩვენ, როდესაც ამ ტექნოლოგიას ვნერგავთ, რომ არა მხოლოდ ინფორმაციის დატანა მოხდება, არამედ აი ამ შეფასებების სისტემით ჩვენ, ასე ვთქვათ, მოუწოდებთ ამ დაწესებულებებს, რომ მათ გაუმჯობესონ პირობები, მათ მოახდინონ ადაპტაცია. იქნება ეს შესასვლელის ადაპტირება პანდუსის დამონტაჟებით თუ საპირფარეშოს ადაპტირება და ის რომ ორგანიზაცია თუ დაწესებულება ნახავს, რომ მათ დაბალი რეიტინგი აქვს ჩვენ ვებგვერდზე, იმედი გვაქვს, რომ გახდება სტიმული იმისა, რომ მათ აი ეს ცვლილებები მოახდინონ. როკორდები არის ძალიან საინტერესო ინსტრუმენტი, ეს მიგნება როგორც ვთქვათ ურბანული კრიტიკისათვის, ისე პარტნიორობისათვის საზოგადოებასა და ბიზნეს სექტორს, საზოგადოებასა და სახელმწიფო სექტორს შორის. მაგრამ მე მინდა კითხვით მივმართო ახლა მისევ ჯეიმს და ჩემს კოლეგამ მაია რამიშულს და დაუბრუნდეთ ერთ საკითხს, რომელიც თქვენ ახსენეთ თქვენი საუბრისას. თქვენ თქვით, რომ შეერთებულ შტატებშიც პრობლემა არის შესაძლებლობის მქონე პირთა მისაწვდომობა იმ შესაძლებლობებზე, რაც აქვს დანარჩენ საზოგადოებას. მოდი ვილაპარაკოთ მიზეზებზე, რომელიც განაპირობებს ნაკლებ მგზნობიარობას ამ ადამიანთა მიმართ. საქართველოში, მაგალითად, ჩემი დაკვირვებით ჩვენ ხედავთ, მასობრივ დონეზე არ გულისხმობ აქტივისტ ჯგუფებს, არასამთავრობოებს, ან თქვათ ჩინოვნიკებს, რომელთაც ევანებათ ამაზე ზრუნვა. მასობრივ დონეზე ჩვენ ხედავთ ან გულგრილობას, ან პასიურ თანაგრძნობას, თუ შეიძლება ასე ითქვას. მოდი ვილაპარაკოთ აი ამ ატიტუდების, ამ მიდგომათა წარმოქმნის მიზეზებზე და ასევე ძვრებზე, რომელსაც არ ვიცი რამ და მინდა თქვენ კითხოთ, რამ შეიძლება მისცეს სტიმული. სასიკეთო ძვრებს ამ შემთხვევაში. ეს არის როგორც სოციალური პოლიტიკის შეცვლა ამ ხრივ, ისე საზოგადოების დამოკიდებულების შეცვლა.
So now he's asking James and Maya to talk about the reasons for the society being either kind of ignorant or in a like a good situation being kind of slightly tolerant but not really involved, because we said that there's a problem in New York just as well as there's a problem in Georgia. So the question to them is what might be the reason behind this kind of passive attitude towards the society, from the society, and what could change the situation and what could trigger them to get more and more involved. რა თქმა უნდა თუ ველაპარაკობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებებზე, ალბათ ვფიქრობთ პირველად მთავრობის შესახებ, ხო, რომ უნდა მთავრობამ გააკეთებ ამას თუ ამას და რა თქმა უნდა მთავრობას როლი დიდი არის და კანონები უნდა იყოს და ახალი შენობები მაგალითად უნდა იყოს ღია ყველასთვის, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ალბათ ჯეისონ და ლის პროგრამის ალბათ ეს genius არის რომ არ არის კი ეს არის ძალა ჩვენს ხელებში ეს to me როგორც ერთი ადამიანი ალბათ მე ვფიქრობ რომ არ შემიძლია გავაკეთო არაფერი, მაგრამ პირიქით მე შემიძლია ალბათ თუ მე მივდივარ რესტორანში დღეს ან სასტუმროში ან საჯარო შენობაში, მე შემიძლია ამ ვიზიტის მერე მე შემიძლია გავაკეთო პატარა ეგრეთ წოდებული review, ხო, ამ ვებგვერდზე და ეს ინფორმაცია შეიძლება იყოს სასარგებლო ყველასთვის და იმ მომენტიდან მომავალამდე შეგვიძლიათ ვიცოდეთ სად არის ღია ადგილები და სად არ არის და ეს ინფორმაცია მარტო როგორც ინფორმაცია უფრო ეს ნიშნავს რომ სიტუაცია უფრო უკეთესი არის მარტო ინფორმაციის გამო რა თქმა უნდა არ არის ეს 100% სრულყოფილი არის სიტუაცია, მაგრამ უკეთესი არის და ნელ-ნელად მე ვფიქრობ რომ თუ ეს ორი მხრიდან შეიძლება იყოს ნელ-ნელად უკეთესად, მომავალში სინამდვილეში იქნება ეს ხორციელება, იქნება ეს ოცნება, ხო? თქვენ თარგმნით და მე მაია ელაპარაკ. ესე იგი პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ so James' answer was that of course, when we talk about changes, first of all, we think about the government, and we think about the changes that the government should implement. But at the same time, there's a second side, and James thinks that the website and the application that you came up with is genius because it gives the power into people's hands. It gives the people the sense that they could change things themselves. And maybe someone might think that, you know what, there's nothing I can do as an individual, but he's wrong because if you go to certain places, it would be that like a restaurant, a hotel, or some other place, you can just rate it and provide people with information, and only the information only could be already a change, could be already a positive change. And it might not be 100% improvement, but it's already a start, it's already a change, and this will trigger the same government to make more and more changes toward this direction. And if both of these sides will be more active, then maybe we can reach the goal and maybe we can get to the ideal situation. მიკროფონი მეტრია. მადლობთ. დათო, როგორც კოლეგას ახლა მე შემიძლია ესეთი ძალიან მოკლედ მოგეყვე ამბავი. ფილმს ქვია ჯეისონის ფილმს, როცა მე დავდივარ. მე ხო უამრავი ფილმი მინახავს, მაგრამ აი ახლა არ ვიტყვით ტრაფარეტულ სიტყვას მე შემძრა ამ ფილმმა რაღაც განსაკუთრებული ვნახე. უბრალოდ როგორც ჟურნალისტმა, აი რაღაც თითქოს მკვლევარის როლი მოვერგე, იმიტომ რომ ფილმი რა თქმა უნდა არის მძიმე, იმიტომ რომ ეს არის 8 წლიანი ჯეისონის თქვათ პრობლემა დიაგნოზის დასმიდან და თვითონ აი ამ ავადმყოფობის განვითარება, მაგრამ არ ამგონია ჩემთვის ეს ფილმი გახდა
სულ სხვა შინაარსის. ანუ ფილმი 8 წლის მანძილზე აჩვენებს არა მხოლოდ თქვა დაავადებასთან ჭიდილს, არამედ გარემოსთან ურთიერთობას და უფრო მეტად როგორები არიან ადამიანები შენს გვერდით. ფილმს ქვია როცა მე დავდივარ. სხვა შორის ფილმი როგორც კი დამთავრდა მეც დაუსვი ჩემ თავს კითხვა. აი რას ვაკეთებ ეხლა როცა მე დავდივარ? და მინდოდა ჩემი მეგობრებისთვისაც მეკითხა, რას ვაკეთებთ როცა დავდივართ, იმიტომ რომ თუ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს, რომლებიც არიან ეტლში, რომლებსაც აქვს პრობლემა, ვინმე ეტყვის რომ აი ეხლავე რომ ადგე ფეხზე და დაგიბრუნდეს ჯანმრთელობა როგორც იყავი, რაც გააკეთებ, მე მგონია რომ აი სამყაროს შეცვლიან. ამიტომ მე რაღაც ცოტა სხვანაირად მივდექი ამ პრობლემას. პირველი, გამოვედი თუ არა, რაც თქვი და მე განაგრძებ. So what Maya is saying is that when she first saw the film When I Walk, it had a very like a big impact on her. It made her think, because it's not only the story of you, and some may think that showing the progress of your disease throughout 8 years might be very, very difficult to watch. But she says that the film is not only about that, and film concentrates on all different aspects about people around you, about your relationship with the society around you. And she says that one of the things that she started to think about after the film was over was that the title of the film, When I Walk. So she thought about it. What do we do when we walk? So what do we people do who are still able to walk and to use our body? Because she's sure that if you or other people with physical disabilities will get the chance to gain your ability to walk and be active physically, you would definitely change the world in a glimpse, because she's sure that the strength you have inside is much stronger than maybe the people that are watching the film and who are able to walk at the moment. მადლობთ ჩამოთვლას იწყებდი და განაცხადი. და დავიწყე მოქმედება ასე. პირველი, მე მოვყევი ეს ამბავი ჩემს ოჯახში, მე მოვყევი ჩემს მეგობრებს, მე მოვყევი სამსახურში და მე დავაკვირდი ადამიანებს როგორ იქცევიან, ან როგორ მოიქცეოდნენ. მე დავპატიჟე და ჩემ Facebook გვერდზე დავდე აქ მარათონის დღე, საათი და დრო, მაპატონის. მაინტერესებდა ძალიან, აი როგორი იქნებოდა თქვა ჩვენი გამოხმაურება, რამდენი ადამიანი მოვიდოდა და რას გავაკეთებდით ჩვენ ერთად. მაგრამ ყველაზე მთავარი არის ერთი რამ, რასაც ჯეისონი ფილმით ამბობს, არ არის მთავარი მხოლოდ დიაგნოზი, წამალი და მკურნალობა. მე მგონია რომ ადამიანები, რომლებიც არიან შენს გვერდით, ამ ადამიანებმა უნდა გააკეთონ ის, რომ სამყარო ხომ ბოლოს და ბოლოს არის ყველასთვის და თუ ჩვენ მივდივართ თქვათ რესტორანში და ვეპატიჟებით ადამიანს, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე და ის ვერ შემოვა, გამოვიდა რომ ჩვენ ის დავტოვეთ გარეთ და შევედით შენობაში. ამიტომ მე ძალიან მომეწონა ის, რომ ჯეისონი მოგზაურობს ამ ფილმით მსოფლიოში და ის არა მხოლოდ ამ ფილმს აჩვენებს და ეუბნება ადამიანებს. მე მგონი ჯეისონს უნდა რომ ჩვენ უკეთესები გავხდეთ, იმიტომ რომ გამოვასწოროთ ის ყველაფერი, სადაც არის შეცდომა დაშვებული და შექმნა ვებგვერდი არაჩვეულებრივი, სადაც ადამიანებს ეუბნება უბრალოდ, სადაც შეხვალთ დაწესებულებაში, თუ თქვენ ნახავთ, რომ ადაპტირებულია გარემო, არა მხოლოდ შესასვლელი, არამედ გარემო, უბრალოდ აიღეთ მობილური, ჩამოტვირთეთ აპლიკაცია, რომელიც არის უფასო და აანთეთ მწვანე ფერის, მწვანე წითელი და ყვითელი აქვს ჯეისონს იქ ბუშტები, სიმბოლურად მწვანე ნიშნავს ადაპტირებულს, ყვითელი ნიშნავს ნაკლებად და წითელი ნიშნავს არახელმისაწვდომ გარემოს და ამიტომ მე რა თქმა უნდა პირველი ავდექი და წამოვედი აი ამ მაპატონის აქციიდან ტელევიზიაში. რადგან პრინციპში მინდა რომ მადლობა უთხრა ყველას და მოგილოცოთ კიდეც, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ადაპტირებული შენობა, რა თქმა უნდა ვითარდებით, მაგრამ გვაქვს სველი წერტილიც, სტუდიებში შესასვლელიც, ჩვენ გვაქვს ლიფტით შესაბამისი და ჩვენ დღეს დავპატიჟეთ ჯეისონი და მე გამეხარდა, იმიტომ რომ მან არ იგრძნო უხერხულობა სტუდიაში შემოსვლის და ამიტომ ისიც მიხარია სხვათა შორის, რომ რა თქმა უნდა ჩამოვტვირთე, რა თქმა უნდა შევავსე და რა თქმა
თქმა უნდა ჩვენი შენობა ავანთე მწვანეთ, მაგრამ მე რა თქმა უნდა მგონია რომ უკეთესი იქნება კიდევ ხვალ და ყველა ადამიანი გაითავისებს აი სადღაც როდესაც წავა იფიქრებს თქვათ ზის სავარძელში როგორ მოიქცეოდა იქნებოდა თუ არა მისთვის ეს გარემო თქვათ ცოტა უხერხული და მეგობრები რას ფიქრობენ სხვათა შორის და თოვი დრო სტუდიაში შემოვედით ჩვენ გადავრეკეთ შენმა პროდიუსერმა ნინო რამიშვილმა და მე გადავრეკეთ რამდენიმე კომპანიაში და ვიკითხეთ არის თუ არა შესაბამისი ტაქსი ჩვენ გვყავს სტუმარი რა თქმა უნდა სტუმარი არის თავისი მანქანით მოსული მაგრამ სამწუხაროდ არ აღმოჩნდა მაგრამ მე მგონია რომ ყველაფერი გამოსწორდება იმიტომ რომ ამერიკის საელჩო ამბობს რომ ერთი ადამიანიც რომ მოსული იყო ვთქვათ მარათონზე ეს იქნებოდა ძალიან კარგი და არის იმიტომ რომ ის არის ერთი ადამიანის უფლებები და არა რამდენიმე ადამიანების უფლებები. ამიტომ მგონია რომ ყველაფერი კარგად იქნება და მადლობა მინდა ჯეისონს უთხრა, იმიტომ რომ ჩემთვისაც იყო ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი. რაღაცა მგონია რომ ფილმის სიუჟეტში ვარ. So she says that after watching the film, she started engaging with her friends and relatives and acquaintances. She started asking these questions to them. She started sharing the information she got with them. And she posted the photos and some information she got from the Mapathon event we had on Saturday. And so she understood that it's a way of you, like you're trying to change the society and to make it become better. So like each and every one of us can become better, can become more involved with this issue. So every time we go to a certain place, we can rate it. We can provide the people with disabilities with the much needed information in advance. And she thinks that if we do that, if we manage to create this environment which is accessible for people with disabilities, this will really make the society better. And after the Mapathon, she rushed straight away here to the TV station, and she was really proud and glad to see that, to make sure that the building is really accessible. And she was even more proud when she saw that you came here today and you had no problems entering the room and entering the building. And she says that this should be like this everywhere. She was very upset when she called a few taxi stations in Georgia, and she unfortunately got a negative answer on the question, do you have a car that's accessible? And but she hopes that, just as James said, if there's one person who is willing to change the situation, and if there would be just one person who would come to the Mapathon, this would already be a positive change. But there were a number of people there, and they were all very enthusiastic, and she really hopes that the situation will change, and it will change soon. და ყველაზე მთავარი შენ გაგიჭირდა რომ ჩემთვის გეკითხა რაღაც მე მგონი და ამიტომ მაგრამ შენ თაღარ თავისუფალი რაც მე მინდა გიპასუხო ჩვენ სამწუხაროდ საბედნიეროდ კარგი ქვეყანა გვაქვს უკვე მივდივართ ამ კარგი გზისკენ მაგრამ მოვდივართ იმ ქვეყნიდან სადაც მალავდით რომ ვიყავით ავად მალავდით დიაგნოზ იმ ქვეყნიდან სადაც სამშობია რომ ჯერ კიდევ ეგონათ საავადმყოფო მე მგონია ეს ადამიანები ყველაზე სადაც არც ერთ საცხოვრებელ სახლს არ ქონდა შესაბამისი დიახ დეტალები დიახ პანტუსი მე მინდა გითხრა რომ დიახ მე მაქვს ეს დიაგნოზი და მე სრულად არ ვამბობ მე არ დამინახავს ჩემი თქვათ მომავალი ანუ რთული განვითარება და ავადების პირიქით მე ჩავთვალე რომ ის რაც ჯეისონმა შეძლო არის ძალიან კარგი ეს არის არა მხოლოდ ოპტიმისტური პრობლემა დაანახა საზოგადოებას და მე სხვათა შორის იქ დავპირდი ჯეისონს რომ მეც გადავიღებ ფილმს ოღონდ ვაჩვენებ ჩემს ქვეყანას და მგონია რომ სანამ ფილმი დამთავრდება ჩვენ უკვე მზად ვიქნებით იმისთვის რომ ასეთი ადამიანები დიაგნოზი არ იყოს განაჩენი უბრალოდ ურთიერთობა იყოს ისეთი რომ ამ ადამიანებს ნებისმიერი დიაგნოზით შეეძლოთ ჩვეულებრივად ცხოვრება და ადაპტირება. ეს არ იყოს პრობლემა. So and at the end she wants to say that although we're trying to become a better country, we're trying to improve the situation in terms of the people with disabilities, but at the same time we are the country where a few years ago it was the diagnoses like yours were hidden. So people were ashamed to talk about their own illnesses, to talk about the problems they had. And she's proud to say that today she's able to announce it,
that she has the same diagnosis, multiple sclerosis, and she's willing to tell to people about it, and she hopes that the situation will change rapidly, and as she promised you, she will make a film about it, and she hopes that by the time she finishes the film, she will be able to see a better world around her. ერთი კითხვაც გაცემის მეწრულს ლისთან და ჯეისონთან რამდენ ქვეყანაში აჩვენეთ ეს ფილმი საინტერესოა და რომელი საზოგადოებები, რომელი ქვეყნები, ან თუ გნებოთ რომელი ქალაქები აღმოჩნდნენ ყველაზე გულისხმიერები ამ მხრივ. ანუ საიდან აინთო ყველაზე მეტი მწვანე წერტილი. აქ გულისხმობ არა იმას თუ სად არის ყველაზე ადაპტირებული გარემო. არა, გულისხმობ იმას სად არის ყველაზე მეტად დაინტერესებული მოქალაქე იმით, რომ შეატყობინოს დანარჩენ მსოფლიოს სად ღირს მისვლა და სად შეიძლება ადამიანებმა მათი შესაძლებლობების მიუხედავად თავი იგრძნონ სრულფასოვნად და არა დისკრიმინირებულად. So the question to Jason and Lee, so how many countries were presented with your film and with the website and application, and where was the response most active and most passionate? We're not talking about the countries where it's like the most accessible, but we're talking about the people who got really involved after watching the film, after seeing the application, and where did you get the best results with this application? Some of the best results were in Toronto for the film, but it's funny. So Access Map is being used in over 100 countries right now, and it's weird. The best results that I've seen so far are from places unexpected. So Japan, Brazil, some of the best places. Canada is some of the best as well, and it goes on and on. So every day I check for tracking and see who's using it, and it keeps changing. It's over 100 places around the world. დაახლოებით 100-მდე ქვეყანაში ხდება უკვე ამ აპლიკაციის და ვებგვერდის გამოყენება და ამავე დროს ფილმის ჩვენებას მოხდა თავისთავად. ფილმისთვის ყველაზე ესეთი კარგი დახვედრა იყო ტორონტოში. მაგრამ რაც შეეხება ვებგვერდის და აპლიკაციის წარმატებულობას, ჩემდა გასაკვირად ყველაზე მოულოდნელი ქვეყნებიდან მივიღეთ საუკეთესო შედეგები. ეს არის იაპონია, ეს არის ბრაზილია და კანადაშიც საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს და მე ყოველდღიურად ვამოწმებ ამ ვებგვერდს თუ რამდენად ბევრი ადამიანის ჩართული და ციფრი ყოველდღიურად იზრდება და ყოველდღიურად ხდება მისი აქტიურად გამოყენება. მოულოდნელი კანადა, იაპონია რატო უნდა იყოს მოულოდნელი არ მესმის და იქნებ თქვას. So why was it kind of unexpected for you to get the best results from Japan and from, let's say, Brazil? I always presumed that they don't have as strong of technology as we have in the United States or in England, but that's not true anymore, you know. It was my own biases against the technology being present there, but it's really amazing that now around the world we can do this. I mean, the day we did the mapathon here in Georgia, I looked at the statistics. We had over 600 people hit on Access Map in one day in Georgia. And things are changing rapidly around the world. ანუ მე პირველ რიგში მიყვარს იმ ქვეყნებისო, სადაც წინასწარ ესეთი მოლოდინი მქონდა, რომ ტექნოლოგიური განვითარება შეიძლება არ ყოფილიყო ისეთი, როგორც თქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ალბათ ბრაზილია არის უფრო აქ ნაგულისხმები და მაგალითად ჩემდა გასაკვირად თუ იგივე საქართველოში, როდესაც ჩავატარეთ შაბათ დღეს ეს მაპათონი, 600-მა ადამიანმა ჩამოტვირთა და ისარგებლა ამ აპლიკაციით, რაც ჩვენთვისო ძალიან მოულოდნელი ციფრი იყო და ხვდებიო, რომ ეს ჩემი დამოკიდებულება რაღაც ტექნოლოგიების განვითარებასთან დაკავშირებით მცდარი იყო და რეალურად არასწორად ხედავდი სამყაროს. და ერთი კითხვაც არ ვიცი ხა ეს რაციონალურია ამ კითხვის დასმა, მაგრამ მაინც დავსვა. თქვენ ძანეთ რომ ამ ფილმს იღებდით 8 წლის მანძილზე, 8 წლის. თავდება თქვენი როგორც შემოქმედებითი ჯგუფის თანამშრომლობა თუ აპირებთ კიდევ მიგაჩნიეთ შესაძლებლად თქვენი პროფესიით ერთობლივად რაიმე კიდევ შექმნათ. ლაპარაკია რაიმე დოკუმენტურ ფილმზე.
So the next question is, so you've mentioned that this was a really long process of like 7 to 8 years, and so finally you finished the film, you're done with it. So what are the next plans, and are you going to continue making films? Are you going to continue collaboration between the two of you, and are you planning to make another documentary film maybe? Yes. So the plan is to do a follow-up film to this film, When I Walk. So to follow the next steps. So as I go out in the world and try and make a more accessible world and use my own personal story, which I said in When I Walk, and now it's going to be called When We Walk. So how the world works together to make it more of a disability-friendly world. კი, ჩვენ ვაპირებთ რომ განვაგრძოთ მუშაობა და ვაპირებთ შემდეგი დოკუმენტური ფილმის გაკეთებას, რომელიც იქნება გაგრძელება ამ წინა ნამუშევრის. ოღონდ განსხვავება იქნება ის, რომ თუ წინა ნამუშევარში უფრო ჩემს პიროვნულ ამბავზე იყო კონცენტრირება მოხდენილი, ამ შემთხვევაში ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ ვურთიერთობენ დარჩენილ სამყაროსთან და როგორ ერთიანდება სამყარო ამ პრობლემის დაძლევაში და როგორ ხდება აი ამ აქციის, იგივე აქციის მეფის გამოყენება და პოპულარიზაცია. ფილმს ამჯერად ერქმევა When We Walk, ან როდესაც ჩვენ დავდივართ და ეს ალბათ სიმბოლურია, რომ ეს გადატანა ხდება უფრო გლობალურ მასშტაბზე აი ამ საკითხის. ძალიან დიდი მადლობა ამოიწურა პიკის საათისთვის განკუთვნილი დრო. მადლობა ჩვენ სტუმრებს, ჯეისონ დე სილვას, კინორეჟისორს, ჩვენი გადაცემის მთავარ სტუმარს და ფილმის ავტორს და პერსონაჟს, ასევე მწყინვალე იდეის ავტორს, რომელსაც ჩვენ დავუთმეთ გადაცემაში. საკმარისი დრო საიმისოთ, რომ ჩვენს მსმენელს გაეგო. არსებობს შესაძლებლობა თქვენ დანარჩენ მსოფლიოს შეატყობინოთ, როგორია ის ქალაქი, სადაც თქვენ ცხოვრობთ, როგორია გარემო, სადაც თქვენ ცხოვრობთ ადამიანებისათვის, რომელთაც შესაძლებლობები აქვთ შეზღუდული. შეატყობინოთ, რათა ეგებ შემდეგი ნაბიჯი იყოს ამ შესაძლებლობათა მისაწვდომობა და გაუმჯობესება. მადლობა ლიდე სილვას, ამ ფილმის პროდიუსერს, მაია რამიშვილს, ჩემს კოლეგას და ჯეიმს დუის ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს კულტურის ატაშეს. განსაკუთრებული მადლობა გურამ ბაქრაძეს კომუნიკაციის გაადვილებისათვის სტუდიის შიგნით და ჩვენს მსმენელთანაც. პიკის საათი ამით დასრულდა. კარგ ბრძანდებოდეთ, გისურვებთ წარმატებებს და აღსრულებას თქვენი განზრახვების. საღამოს პიკის საათი, საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.